ყველა ვიცით რომ მათზე მოხდა განხორციელდა ძალადობა და საქართველოს ვალდებულია საქართველოს მთავრობას აქვს ვალდებულება და ყოველ საგარეო საქმეთა სამინისტრო უნდა რეაგიროს როდესაც მისი მოქალაქეები სხვა ქვეყნის ტერიტორიაზე რაღაც ხელყოფის ობიექტები ხდებიან შესაბამისად მთელი ამ პერიოდის განმავლობაში საგარეო საქმეთა სამინისტროს უნდა მოეკითხა მისი მოქალაქეები რაც არ გააკეთა და ბუნებრივად არ გააკეთა იმიტომ რომ ისინი მიხეილ სააკაშვილის მხარდამჭერები არიან და შესაბამისად აქ არც შერჩევითი სამართლის მსგავსად შერჩევითად ხდება ადამიანების დაცვა არ დაცვა იმის დამიხედვით თუ აწყობს ეს ხელისუფლება თუ არ აწყობს მოწონს ის პოლიტიკურად თუ არ მოწონს სინამდვილეში კი ეს უბრალოდ უმოკ დანაშაულებრივი უმოქმედება კი